კოალიცია ქართული ოცნების სოფელ მშვიდობა ურის კოორდინატორსა და ოზურგეთის რაიონის სოფელ ბახვის დეპუტატ შორის ინციდენტი მოხდა. კოალიციის წევრი ნიკოლოს ბაჯელიძე ამბობს, რომ მას რწმუნებულმა სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. აღნიშნულ ფაქტს ოზურგეთის საკრებულოს დეპუტატი ილია ფორჩხიძე ადასტურებს, თუმცა აღნიშნავს, რომ ეს შემთხვევა პოლიტიკურ შეხედულებებს არ უკავშირდება. თავად სოფლის რწმუნებული გოჩა შარაშაინძე სატელეფონო საუბარში ადასტურებს მომხდარ ფაქტს, მაგრამ აღნიშნავს, რომ მეგობრები არიან და ფიზიკურ შეურაცხყოფას ადგილი არ ჰქონია. გუშინშვილის ნახევარზე ბახვის ცენტრში მოვიდა ჩემთან ბახვის გამგებელი გოჩა შარაშაინძე, რომელმაც მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. თქვენ მეკითხებით, ინციდენტს ჰქონდა თუ არა? დიახი. ბატონო, სოფლის ცენტრში მოხდა ესეთ შემთხვევა. ხა ურთიერთ რაღაც შელაპარაკების ნიადაგზე რა, ხა მე როგორც გავიგე ეგ წოდა მუშორებით ვიდეკი, ხა პოლიტიკურ ნიადაგზე არ ყოფილა ნამდვილად, რა რაღაცა პირადულის გამო მოხდა ეს შელაპარაკება. შეგიძლიათ გამოვხედეთ, სხვა ბავშვი და